ჩვეულებრივ მშვიდი უბანია, სადაც ხალხი ცხოვრობს და ისვენებს. 2005 წელს დეველოპერმა აბოტკინმა გადაწყვიტა იტალიური რომანტიკა კალიფორნიაში გადმოეტანა. ვენეციის არხები დღეს ერთ-ერთი ძვირად ღირებული და ფოტოგენური საცხოვრებელი ზონაა ლოს-ანჯელესში. თეთრ ხიდებსა და ბილიკებზე გადაღებულია უამრავი სცენები. ყველასათვის საყვარელი ჩარლის ანგელოზები, საშინელება თელების ქუჩაზე და ჰოლივუდის პოლიციელები. ადგილობრივების საკუთარი ნავები სხვადასხვა დეკორაციებით არის მორთული. წელს ჩვენც შევიტანეთ პატარა წვლილი და ერთ-ერთ ოჯახს დავეხმარეთ. მოგვიანებით კი შუა კონკურსიდან პირდაპირ ნავიდან გადაგვიხადეს მადლობა. გაეყინა ფეხები მე არ ჩავარდეს ეხლა. თუ თქვენც ჩემსავით გიყვართ ხეტიალი, შემოგვიერთდით, ვიხეტიელეთ ჩვენთან ერთად. დროებით!